საკაბინეტმა ამჯერად ტრადიცია დარღვია და გიორგი მარტგოლაშვილის მოხსენება ერთი საათის განმავლობაში მთავრობის სრულმა შემადგენლობა მოისმინა. პრეზიდენტმა საკუთარ გამოსვლაში ყურადღება რამდენიმე მიმართულებაზე გაამახვილა. სიტყვის შესავალ ნაწილში ქვეყანაში არსებულ სოციალურ მდგომარეობას შეეხო. მეხუთედი ნაწილი ჩვენი მოსახლეობისა ეკონომიკური სირთულეების გამო არის ემიგრაციაში. მაღალია სიღარიბის და უთანასწორობის მაჩვენებელი. საგანგაშოდ მაღალია ბავშვთა და განსაკუთრებით დედათა სიკვდილიანობა. ეკონომიკაში მცირე და საშუალო ბიზნესის წილი 20% არ აღემატება, მძიმეა უმუშევრობის ფონი და იმ ადამიანებში, ვინც არის დასაქმებული, არაპროპორციულად მაღალია საჯარო სექტორში დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობა. პრეზიდენტი შეეხო სასამართლო ხელისუფლებას, ვრცლად ისაუბრა იუსტიციის საბჭოსა და მოსამართლეთა შერჩევის წესის ირგვლივ შექმნილ ვითარებაზე. საზოგადოების მხრიდან დაისვა ბევრი კითხვა ამ ბოლო დროს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ განხორციელებულ საკადრო გადაწყვეტილებებზე. სასამართლო სისტემის გაჯანსაღება და გაძლიერება უნდა გაგრძელდეს. ამ პროცესის ერთ-ერთი მთავარი მოქმედი სუბიექტი არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ბუნებრივია, საქართველოს პარლამენტის გადასაწყვეტია ის რეფორმები, რომელიც განხორციელდება ამ მიმართულებით, მაგრამ მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე ინიციატივა. დაინერგოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ მოსამართლესა გამოსაცდელი ვადით გამწესებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებების უზენაეს სასამართლოში განსაჩირების მექანიზმი. გიორგი მარგველაშვილი დადებითად ჯანდაცვის სფეროში განხორციელებულ პროგრამებს აფასებს. ასევე მან ისაუბრა საგარეო საქმეთა სამინისტროს მუშაობის შესახებ, შეეხო რუსეთ-საქართველოს ურთიერთობასა და გაზპრომთან მიმდინარე მოლაპარაკებებს. გასათვალისწინებელია, რომ ეკონომიკური თანამშრომლობა რუსეთთან, რომელიც მნიშვნელოვანია, ასევე შესაძლებელია იქნას გამოყენებული რბილი ძალის მეშვეობით. და მე მომიწევს გავიმეორო ის მარტივი ჭეშმარიტება, რომ განსაკუთრებით ასეთი თანამშრომლობა ეხება გაზპრომს. არ უნდა დავიწყოთ, რომ რუსეთის ეკონომიკური ბერკეტების პოლიტიკური მიზნებით გამოყენება სურს. ამიტომ გაზპრომთან მოლაპარაკებები ქვეყნის უმაღლესი პოლიტიკური ხელმძღვანელობის მანდატით დადგენილი წითელი ხაზების ფარგლებში გამჭვირვალედ უნდა მიმდინარეობდეს. გიორგი მარგველაშვილის გამოსვლა დადებითად შეაფასეს მინისტრთა კაბინეტში. საინტერესო გამოსვლა იყო, ბევრი მნიშვნელოვანი აქცენტი იყო დასმული. ძალიან სასიხარულოა, რომ იგი მიესალმა 4-პუნქტიან რეფორმების პროგრამას, რომელსაც მთავრობა ახორციელებს. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოსვლა იყო, ნამდვილად საკმაოდ დიდ ხანს გაგრძელდა და პრაქტიკულად ბოლო წუთამდე ის ძალიან საინტერესო იყო და მადლობა მინდა უთხრა პრეზიდენტს ქართულ სამხედროებზე გაკეთებული განცხადებებისთვის. პრეზიდენტის მიერ გაგზავნილ მესიჯებში კონკრეტული ვერაფერი დაინახა ოპოზიციამ. გამოსვლა არც წყალი იყო და არც ღვინო. რაღაც კონკრეტული აქცენტების გარეშე, კონკრეტული გადაწყვეტილებების გარეშე, კონკრეტული ხედვების გარეშე წარმოდგენილი წინადადებების ერთობლიობა იყო. პრეზიდენტი შეეხო ბევრ საკითხს, მაგრამ კონკრეტიკა ვერც ერთ საკითხთან დაკავშირებით რაღაც ახალი ვერ დავინახე. გამოსვლა იყო ჩემი აზრით ძალიან ზოგადი ფრაზები და კეთილი სურვილები, რაც არაერთხელ მოგისმენია და დაცილი იყო ყველანაირი კონკრეტიკისგან, მათ შორის საუბარი იყო მაგალითად თუნდაც იგივე ეკონომიკაზე, თუმცა საუბარი იყო ზოგადად, რომ პრობლემები არსებობს, მაგრამ კონკრეტულად გამოსავალი რა არის აქედან, მისი ხედვა მე პირადად ვერ მოვისმენ. ზოგადად მისი ხედვა იყო, რომ საუბრობდა რაღაც პრობლემებზე, რომელიც არსებობს და შემდეგ გადაწყვეტის საკითხზე როცა მიდიოდა, უბრალოდ საუბარი იყო იმაზე, რომ რაღაც ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო ეფექტურები, თუმცა რას ნიშნავს ეს უფრო ეფექტურობი ყოფნა, მე პირადად არ მესმის. ზოგადი შეფასება არის ისო, იყო ძალიან ზოგადი საუბარი. შეიძლება რაღაც ყველა აქცენტი, ყველა თემა შეეხო, რომელიც მნიშვნელოვანია, მაგრამ არანაირი კონკრეტიკა იქ არ არის. გიორგი მარგველაშვილის საპარლამენტო გამოსვლა ასევე შეაფასეს პოლიტოლოგებმა. მათი აზრით პრეზიდენტის სწორი გზავნილებით გამოვიდა, თუმცა მეტი ყურადღება ეკონომიკურ პრობლემებზე უნდა გაემახვილებინა. დეკლარირებული გამოსვლა იყო პრეზიდენტის, გასაგებია, რომ საქართველოში არის უამრავი პრობლემა. ძალიან კარგი იქნებოდა, თუ პრეზიდენტი ყურადღებას გამახვილებდა ეკონომიკურ საკითხებზე უფრო მეც, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ დღეს საქართველოში უპირველესი პრობლემა არის სწორედ საქართველოს ეკონომიკური პრობლემები.
ლარის დევალვაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა საუბარი იმის თაობაზე, რომ პროკურატურა უნდა იყოს თავისუფალი და შინაგან საქმეთა სამინისტრო დამოუკიდებელი, ამაზე ჩვენ საუბრობთ უკვე 20 წლის განმავლობაში და 25 წლის განმავლობაში, რაც საქართველო დამოუკიდებელი არის. თუმცა ფაქტი პრეზიდენტის გამოცდა და ის აქცენტები, რომელიც მან გააკეთა, თუნდაც გაზპრომთან დაკავშირებით, თუნდაც რუსეთ-საქართველოს ურთიერთობასთან დაკავშირებით, მე მართებულად მიმაჩნია, თუმცა ნაკლებად ჩემში ცოტა ეს გამოიწვია, რომ 2016 წელი გამოცხადდა ევროპის წელად, იმიტომ რომ მე თუ მკითხავთ, ამას არ უნდა გამოცხადება, ეს ყოველი წელი უნდა იყოს ევროპის წელი. გიორგი მარგოლაშვილი ყოველწლიური მოხსენებით მომავალ წელს პარლამენტის განახლებულ შემადგენლობას მიმართავს.